მიმდინარე კვირა საქართველოს პარლამენტში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ფარგლებში ლიბერთი ბანკის გენერალური დირექტორის მოსმენით დაიწყო. ვასილ ხოდელი საკანონმდებლო ორგანოში ოპოზიციონერი დეპუტატების თხოვნის საფუძვენზე დაიბარეს, რომლის მიზანსაც მოქალაქეების და პენსიონერების სესხებზე საპროცენტო განაკვეთის საბაზრო ფასთან შესაბამისობაზე კითხვები იყო. მთავრობის წევრების არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების გარდა ამ სხდომას საბანკო ასოციაცია და უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანების აღმასრულებელი დირექტორი ესწრებოდნენ. ორი კითხვა ლევანე ფოთისეგან კომიტეტის დარბაზში დამსწრეებმა მოისმინეს, რომელთაგანაც ერთ-ერთი სასესხო პროდუქტის ხელმისაწვდომობაზე ბარიერების არსებობის შემთხვევაში მომხმარებლებისათვის შესაძლო პრობლემების შექმნას უკავშირდებოდა. რამდენად ამომწურავი იყო მისთვის პასუხები, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში, მათ შორის დეპუტატების პასუხებიდან იკითხებოდა, ამ თემაზე ვისაუბრებთ დღევანდელ ეთერში ლევან ვეფხვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთდა საქმიანი დილას ეთერში. მოგესალმებით, ლევან, მადლობა, რომ ხართ. აუდიტორიას და განსაკუთრებით ხანდაზმულ ადამიანებს, რომლებზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. კი, და რომლებსაც ალბათ საინტერესო იყო ყველა ის დეტალი რიცხვებში, რომელიც ამ კომიტეტის ფარგლებში მოვისმინეთ. პირველი კითხვა საზოგადოებაში არსებობდა კითხვები და პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც ორგანიზება გაუწია ამ შეხვედრას, როგორც ხელისუფლების წარმომადგენლებს, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებს. რატო? იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ ბევრი იმ კითხვას, რომელიც შესაძლოა რაღაცა ადამიანებს უჩნდებოდეთ, უსამართლობასთან დაკავშირებით, დისკრიმინაციასთან დაკავშირებით და ამ შემდეგ ამ კითხვებზე პასუხი უნდა გაეცოს და მე მგონი ეს კაი შესაძლებლობა იყო ყველა. ეს იყო შედეგი ამ შეხვედრისა? მე ვფიქრობ, რომ სუმცირე იმ ადამიანებმა, ვინც უყურა ამ ტელეეთერს და მეორე უკვე საინფორმაციო გაშუქებას, მე ვფიქრობ, რომ მათთვის იყო ძალიან დამაჯერებელი ის არგუმენტები, რომელიც ბანკმა წარმოადგინა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მე აი სწორედ თქვი თქვენ ორი კითხვა იყო, რომელიც მე დავსვი. პირველი კითხვა ეხებოდა დისკრიმინაციას, ხო არ არის ხანდაზმულებისთვის გაცემული ეს სასესხო პირობები დისკრიმინაციული სხვა მსგავს ეს თქვათ სიტუაციასთან შედარებით, და მეორე იყო ძალიან მეორე დაისვა ეგ საკითხი ბარიერებთან დაკავშირებით, მოდი ეს შევზღუდოთ, ხო არ იქ ვისთვის იქნება ეს პრობლემა? ბანკისთვის თუ რეალურად მოხმარებლებისთვის? მე მგონი ორივეზე მივიღეთ აბსოლუტურად ამომწურავი პასუხი, იმიტომ რომ პირველ კითხვაზე, როცა საუბარია არა უზრუნველყოფილ სესხებზე, ცირე ეგრეთ წოდებულ სესხებზე, 1000-2000 ლარიან სესხებზე, ეს საპროცესო განაკვეთი, რომელიც საშუალოდ არის, ცირედით კიდევაც ჩამორჩება იმ საშუალო მაჩვენებელს, რომელიც ეროვნული ბანკის ოფიციალურ საიტზე დევს, ანუ აქ არის დაახლოებით 20 ეფექტური 30%, 1000 ლარიან სესხებზე არის დაახლოებით 33% არაუზრუნველყოფილ სესხებზე. 33, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება კი, შეიძლება, ხო, შესაბამისად ეს საპროცენტო განაკვეთი არის აბსოლუტურად არადისკრიმინაციული და არის საბაზრო პირობებით გამოწვეული. საბაზროსაც არ ვიტყვი, აი დანახარჯიდან გამომდინარე, რასაც ბანკს უწევს, იმიტომ რომ მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ ამ სესხს ეს რადგანაც არაუზრუნველყოფილია, სამწუხაროდ აქვს ძალიან დიდი ეგრეთ წოდებული დეფოლტების რიცხვი, ანუ არ დაბრუნების ვთქვათ მაჩვენებლები, იმიტომ რომ სამწუხაროდ გარდაცვლილების დიდი ნაწილი არის პენსიონერი და სხვათა შორის ერთი რამი კიდე რაც საზოგადოებამ გაიგო და რაც ჭორა დადიოდა და არ აღმოჩნდა მართალი, იყო ის, რომ თუ ადამიანი ღმერთმა დაიფაროს და გარდაიცვლება, მისი სესხს არავის აღარ სთხოვს და არც ოჯახს, არც სახლკარს უყიდიან, იმიტომ რომ იყო რაღაცა ეს ემოციური განცხადებები, რომ აი სახლკარს უყიდიან, სახლიდან შვილებს აგდებენ, არ ხდება ესეთ რამე, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ის დანახარჯი, რომელიც გათვალისწინებულია იმ პროცენტში, რომელიც საშუალოდ ესე ვთქვათ არის აი ამ ტიპის სესხებზე. პროცენტების დათვისას, რომელიც იყო წარმოდგენილი საჯარო, მათ შორის მარეგულირებლის წინაშე სრულად მარეგულირებლის ვებგვერდი დანაღებული, ანუ ასოდაუ რეგულირებული მონაცემები, ამ ფონზე მაინც იყო ასეთი თემა, რომელიც უკავშირდება 2-3 ლარიან შესაძლო გაიაფებას და ჩემი საყვარელი საკითხი შემოვიდა აქ, სუბსიდირების ნაწილი, რომელზეც პრინციპში ფინანსთა მინისტრის მოადგილისგანაც მოვისმინეთ პასუხი. რამდენად არის თქვენთვის ესეთი ვარიანტები დასაშვები შესაძლებელი მომხმარებლის საკეთილდღეოდ? იცი რა, პირველ რიგში მოდი ასე ვთქვათ, რომ ამას ჩვენ რასაც პენსიას ვეძახით, ეს პენსია არ არის. ეს არის სოციალური დახმარება, რომელსაც მოსახლეობა. პენსია არის ის, რასაც ადამიანი თავის ცხოვრების განმავლობაში გამოიმუშავებს და როდესაც უკვე მას ფიზიკურად აღარ შესწევს უნარი ასაკისგან გამომდინარე იმ დატვირთვით იმუშაოს, ის აღარ მუშაობს და იღებს იმ დანაზოგს, რომელიც მან დააგროვა ცხოვრების განმავლობაში. ეს თანხა ეს არ არის. ეს პენსია არ არის. მეორე, რაც შეეხება 2-3 ლარიან ეგრეთ წოდებულ დანაზოგებს, სახელმწიფოს შეუძლია ბუნებრივია შევიდეს, დააზღვიოს სიცოცხლე, დააზღვიოს და შემდეგ, მაგრამ ვისი ფულით უნდა გააკეთოს? ისევ ბიუჯეტი.
ბიუჯეტის. ბიუჯეტის ფული საიდან მოდის? ეს არის გადამხდელების ფული. მაშინ ალბათ უნდა ვკითხოთ გადამხდელს. ან პლებისიტი ჩავატაროთ, ხალხს ვკითხოთ, იქნება არ უნდა ვინმეს, რომ ესე იგი მისი ფული მიდიოდეს ამ კონკრეტული დანიშნულებით. ამიტომ ესე მარტივა საჯარო ფინანსებზე ვთქვათ, რომ მოდი ავდგეთ და დააფინანსოთ, ესე არ არის. ეს არის საჯარო დისკუსიის საკითხი, თუ გადავწყვიტავთ. მე თქვენ ჩვენ ყველანი თუ გადავწყვიტავთ, რომ ეს დავასუბსიდიროთ მაშინ ეს კიბოთო დავაკეთოთ. მაგრამ რაც მაგალითად იგივე ეს არ არის ბანკის თემა, ეს არ არის ბანკის თემა. ეს არის სახელმწიფოს გადასაწყვეტი ის ამ კონკრეტულ სიტუაციაში. ბაზარი უზრუნველყოფს პირობითად 30%-იან სესხებს. მეტი ბაზარს არ შეუძლია. თუ ეს მიგვაჩნია, რომ ცუდია და ეს რაღაც ახალი დამატებით რეგულაცია გვჭირდება. ეს რეგულაცია შეიძლება იყოს ორი, ხო? ერთი შეიძლება იყოს გაუწესოთ ბანკს ზედას უარი, ეს რას გამოიწვევს? რაც თქვი ბარიერი, ნიშნავს იმას, რომ უკვე ვერა დიდი ნაწილი პენსიონერების ვერ აიღებს ეს, რომელიც მათთვის შეიძლება გადამწყვეტი იყოს კონკრეტულ მომენტში. ან მეორე, დავასუბსიდიროთ, ეს უკვე გადასაწყვეტია საჯარო დისკუსიის შედეგად. იქნება თუ არა ეს სულ. რა საინტერესო პასუხი იყო, რომ თუ კი არსებობს ბიუჯეტი, სახელმწიფო ბიუჯეტში ასეთი თანხები, რომელიც დამატებით შეიძლება გამოიყოს, იქნება უკეთესი იყოს, რომ ყველას გაუნაწილდეს და არა მხოლოდ იმ კატეგორიის, თქვათ, უფროსი ასაკის ადამიანებზე განწილდეს, ვისაც ექნება სესხი. ბევრნაირი ვარიანტი, რომელზეც ალბათ თან თუ გავითვალისწინებთ კონტექსტი, რომ ნახოთ ეხა ბიუჯეტს რა მდგომარეობაშია. ბიუჯეტში ბიუჯეტი საიდან შედგება? ეს არის გადამხდელების ფული. თუ გადამხდელმა ნაღდი ფულის გენერირება ვერ მოახდინა, ის გადასახადს ვერ გადაიხდის და დღეს ჩვენ კარგად ხედავთ ბიუჯეტში პრობლემებია და დღეს დამატებითი ვალდებულებების ბიუჯეტზე ტვირთად დაკისრება, მე ვფიქრობ, რომ ბიუჯეტი ამას ფიზიკურად ვერ შეძლებს ამ კონკრეტულ ეტაპზე. ხა ხოლდა ზეგ რა იქნება, არ ვიცი, ხა ვერ გეტყვით, მაგრამ დღეს ეს პრობლემა იქნება ნამდვილად. კიდევ ერთ საკითხს, რომელიც ამ კომიტეტზე იყო ჩემთვის აყურადღება, ეს უკავშირდებოდა მოგებას ამ მომსახურების გაწევისა ბანკის მხრიდან. როდესაც ახქმაში რომელი მომსახურებაზე ელაპარაკი? ხო, აი ეგ ნაწილია ეს, რომელიც ასევე ახქმაში და ჭორებში არის, რომ ბანკი იღებს დიდ მოგებას და შესაბამისად ანაზღაურებას იმაში, რომ დაარიგოს პენსია, რომელიც დღეს არც ისე მაღალი არ არის უფროსი ასაკის მოსახლეობაში. ამ ნაწილზე კითხვების წარმოალობის რამე საფუძველი, მე სიმართლე გითხრათ ვერ ვიპოვე, მაგრამ თქვენ თუ ხედავთ ზოგადად ასეთი ტიპის დამოკიდებულების რა არის თავი პრობლემა, რაც ისვა, რაც დაისვა? ორი განსხვავებული თემა იყო რა. ერთი თემა უკავშირდება იმას, რომ ჩვენ ექსკლუზიურად ერთ პარტ ბანკს მივანიჭებთ უფლება პენსია გასცეს და მეორე თემა უკავშირდება ახალგაზრდული ადამიანებისთვის სესხების გაცემას. ეს ორი სხვადასხვა თემაა, იმიტომ რომ ერთი თემა უკავშირდება თანხას, რომელიც სახელმწიფოსგან მიიღო ბანკმა, გაატარა და გასცა და ამაში მინდა გარწმუნოთ, რომ განსაკუთრებული ბანკს არაფერი არ რჩება და მეორე თემა უკავშირდება თუ იმას გონია, რომ იმ საპენსიო ფულით ხდება სესხების გაცემა, არასწორია, იმიტომ რომ ეს იმდენად მაღალია გატანის ხარისხი, ეს ხო ერთ-ერთი პრობლემა. ცოტა შეიძლება გადახვდეთ სხვა თემაზე, მაგრამ პატარა ჩართვას გავაკეთებ. რაც ბანკზე ხო, ანუ ეს არ არის ისეთი ტიპის მომხმარებელი, რომელიც ანგარიშზე დაურისხავ და ამ ანგარიშზე ბარათით ახდენს ამის გადახდას. არ არის სამწუხაროდ ესეთი. პენსიონერების, ჩვენი მშობლების თაობა არ არის შეჩეული ბარათით გადახდას, მათ ურჩევნიათ ნაღდი ფული მათთან იყოს. ამიტომ ყოველთვის დასაწყისში, თუ როცა უჯდებათ ეს თანხა, გამოაქვთ და ან მეორე ნაწილია, რომ ფიზიკურად რამოდენიმე 1000 ადამიანთან როიცოდეთ, ნაღდი ფული სახში მიაქვს ბანკს. ესეც ხო, ვთქვა, მისი დანახარჯი და მისი რესურსია, რომელსაც ის წლიდან წლამდე წევს, ხო? ანუ შესაბამისად, ეს არ არის ის ფული, რომელიც ბანკში აკუმულირდება, რჩება და მე ბანკი ამას მოიხმარს. ეს არის დამატე წარმოიდგინე ჩემი ფული, დეპოზიტარის ფული, სხვადასხვა ლიბერთი ბანკში ჩვენ გარკვეული დეპოზიტი, მე პირადად გარკვეული დანაზოგი მაქვს და შემდეგ უკვე ამ თანხას იღებს და გასცემს და ბუნებრივია, როცა გასცემს, აქ რადგანაც მაღალი პროცენტია და ჩემი ფულია გაცემული, იქ შესაბამისად უნდა გაითვალოს ყველა ის დანახარჯი, რომელიც არის და ამიტომ მაღალ რისკიან, იმიტომ არის მაღალ, კი, რა შეიძლება ჩემი უფლება უნდა იყოს დაცული და იქ მაღალ პროცენტიან, მაღალ რისკიან იმას ჩემს დანაზოგს, რომ მაღალ რისკიან სესხად გასცემს, იქ ბუნებრივია ამ რისკის, ასე ვთქვათ, ნაწილი უნდა იყოს გათვალისწინებული და ეს არის კიდევაც გათვალისწინებული, გამომდინარე იმ, ასე ვთქვათ, დაბრუნების პროცენტით, რომელიც არის. ბანკში ყველა სხვა ასაკის მომხმარებელზე, როცა ამ ტიპის სესხებზე გვაქვს საუბარი. ჩვენ სამწუხაროდ გვიყვარს შედარება გერმანიასთან, ევროპულ ქვეყნებთან და მოდი ასე ვთქვათ, რომ ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი რისკები, რაც ამ ქვეყანაში არის და გერმანიაში, აბსოლუტურად განსხვავებულია და მე რო ბანკს ვაძლევ ფულს, მე მისგან 10%-ზე ნაკლებს დეპოზიტზე არ ვითხო, რომ იყოს, იმიტომ რომ გამომდინარე გაუფასურებიდან, გამომდინარე იმ თუნდაც იმ 8.5 რეფინანსირების განაკვეთი, რომელიც დაცებულია, ხო, იმზე ამ ნაწილიდან შესაბამისად გერმანიაში ეს პრაქტიკულად ნულთან ახლოს არის და იქ ფული უფრო იე
მიაფია ვიდრე ჩვენთან. ამიტომ ამიტომ არა ადეკვატურია ხოლმე ძალიან შეიძლება ჩვენ საბანკო სისტემას და ეს კიდე ერთხელ მინა ხაზი გაუსვარო ჩვენ საბანკო სისტემას დღეს არ უდგას კარგი სიტუაცია და მისი ნეგატიურ კონტექსტში ხსენება არ მოგვიტანს ეკონომიკის კარგს, იმიტომ რომ დღეს თუ რამე, ეკონომიკაში დღეს, აი რაც იჭერს ამ სიტუაციას, რაც დღეს გვაქვს, ეს არის ის მყარი საფინანსო სექტორი, რომელიც ჩვენ გვაქვს, იმიტომ რომ ის დეფოლტების მაღალი ხარისხი, რომელიც არა ხანდაზმული ადამიანებზე არ უძლებს, ზოგადად ბიზნესს უჭირს, ის მაღალი პროცენტი, რომელიც დღეს გადაუხდელობის არის და ამავდროულად ეს ამ ბანკებმა ამ ეტაპზე გადახარშეს და დღეს თუ მოხდება კონკრეტული ბანკის სტიგმატიზაცია, დემონიზება და ამავდროულად თუ დაიწყო იქიდან კაპიტალის გამოსვლა ეს ბანკი ხო ჩამოიშლება, ამიტომ ხალხი მოეთერე თა ბანკებს ეხლა თორე პრობლემების შეიძლება დაადგინოს. ინგლისური გამოთქმა თუ big to fail, ან ძალიან დიდი ეს საფინანსო სექტორი, ვისაც რო ჩამოეს თუ ჩამოიშლება საფინანსო სექტორი, იმიტომ რომ ერთი ბანკის ჩამოშლა ნიშნავს სხვა ბანკის ჩამოშლას და ეს დომინოს პრინციპით გაყვება, ხვალ რა იქნება ამ ქვეყანაში, მინდა შევადარო 92-93 წელს, იმიტომ რომ ამაზე უკეთესი არაფერი არ გვერის. საერთაშორისო საავტო ფონდის წარმომადგენელთან ელენე კონჭილაშვილმა ჩაწერა ინტერვიუ, რომელსაც სხვა ლაუცეთ ნადავდოს მაყურებელი, სადაც ფონდის შეფასება წინა შემთხვევებიდან განსხვავებით უკვე ბანკების მენეჯმენტთან დაკავშირებით არის ძალიან საინტერესო და ბანკების მენეჯმენტების მხრიდან ამ კრიზისულ პერიოდში განვლილი ეტაპი საკმაოდ დადებითად არის შეფასებული და ამ დღეებში გამოაქვეყნებენ შუალედურ რეპორტს, თუ არ ვცდები, როგორც ჩვენ ქონდა გუშინ შეხვედრა მათთან და ჩვენი წუხილი ბუნებრივია გაუზიარეთ არსებულ სიტუაციაზე. ძალიან საინტერესო დიალოგი იყო სავალუტო ფონდთან მინაკითხრად და ამ პერიოდში გამოქვეყნდება უკვე პირველი რეპორტი, ჩვენც საინტერესო იქნება. კი, ძალიან საინტერესო ამბობთ, და ყოველთვის საინტერესო არის გარედან დანახული მათ შორის სისტემა, როგორც მარეგულირებელთან დაკავშირებით, ისე უშუალოდ მენეჯმენტის ნაწილში. მადლობა. ამ თემებზე მე ეჭვმაქვს რომ მოგვიწევს საუბარი არა მხოლოდ ერთი ბანკის კონტექსში, არამედ ზოგადად, იმიტომ რომ ეს არის საკითხი, რომელსაც ყოველთვის ახლავს ხოლმე სხვადასხვა გვარი შეფასებები, ზოგჯერ და უფრო ხშირად უსაფრთხო. მადლობა ლევან ვეფხვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი.